მერი შერვაშიძე უდაოდ იყო 19-20 საუკუნეების ქართული სილამაზის ელჩი მსოფლიოში. ის იყო ქალი, რომელიც შანელის მოდის სახლის მოდელად მუშაობდა. ქალი, რომელმაც 1922 წელს მსოფლიო სილამაზის კონკურსში გაიმარჯვა. ქალი, რომელმაც, როგორც ამბობენ, გალაქტიონის ლექსების მთელი ციკლი შეაქმნევინა. როგორც ცნობილია, ტრენდად ქცეული შანელის მარგალიტის მძივი, რომელიც დღემდე არ კარგავს აქტუალობას, პირველად პოდიუმზე სწორედ მერი შერვაშიძემ გამოიტანა.